გაშენებელმა ქართულ ერს ისეთი გამარჯობა მოუტანა, რომელსაც ნებისმიერი ერი ამაყებდა. მინდა გულითადად მოგილოცოთ მართლაც საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ბწყინვალე დღესასწაული, დიდგორობა. დიდგორობა არ არის მხოლოდ ჩვენი საბრძოლო ხელოვნების, საბრძოლო კულტურის ნაწილი, არამედ ის არის ქართული კულტურის ნაწილი ზოგადად, რომელიც თავის თავში ერთიანად მოიცავს იმ მთავარ იდეას, რასაც ჩვენი ქართული კულტურა ემსახურება. ეს არის ჩვენი ქვეყნის თავისუფლების ღირსების დაცვის იდეა და სწორედ ამ კულტურის გამოხატულება ჩვენთვის დიდგორი, ამ კულტურის ნაწილია ჩვენი თანამედროვე ქართული შეიარაღებული ძალებიც და სწორედ ამ ბრძოლის სულისკვეთებიდან გამომდინარე და იმ იდეიდან გამომდინარე, რასაც თავისუფლებისთვის და ღირსებისთვის ბრძოლის იდეა ქვია, ჩვენ, ჩვენი ქართული შეიარაღებული ძალები დღეს მსოფლიოში როგორც ღირსეული პარტნიორი აღიარებული და ამიტომაც ენდობიან და ამიტომაც აღიქვამენ როგორც თანამბარს და თანასწორს თავისუფალ საზოგადოებათა სამყაროში. დღეს ჩვენთვისაც ამ ეპოქაშიც დიდგორი კვლავ გამოწვევა, გამარჯვებები კვლავ გამოწვევა ყველა მიმართულებით. ამიტომ ჩვენი ამოცანა ედგვარი დიდგორი უზრუნველყოთ ყველა სფეროში და მე მიხარია, რომ სწორედ ამ სულისკვეთებით არის დღეს ბატონი პრემიერ-მინისტრი, რომლისთვისაც მთავარი იდეა დღეს არის ცოდნა, განათლება, განვითარება და იმ წარმატებების უზრუნველყოფა, რაც ჩვენ ღირსეულ ადგილს დაგვიმკიდრებს მსოფლიო თანამეგობრობაში. დღევანდელ დღეს ულოცავ ქართველ ხალხს, ულოცავ ქართულ შეიარაღებულ ძალებს, ასევე მინდა მადლობა უთხრა თავდაცვის მის გაერთიანებულ შტაბის უფროს. დღეს განმოგეცა ჯილდო, უწყებრივი მედალი, დიდგორი ჯვარი. ეს ჯვარი იქნება ჩემთვის პირადად მძიმე სატარებელი. მე მინდა პირველ რიგში ვისარგებლო ამ შემთხვევით და მიულოცო მთელ ქართველ ერს დიდგორობა და მინდა უსრო გამთლიანება, როგორც ვიყავით საუკუნეების წინ დავით აღმაშენებლის დროს გამთლიანებული, ისე მინდა უსრო მთელ საქართველოს გაერთიანება. ასევე მინდა მიულოცო მთელ შეიარაღებულ ძალებს. მინდა დიდი მადლობა ასე გადავწე თავდაცვის მინისტრ ბატონ ლევანი ზორიას. დღეს მივიღეთ ჯილდო დიდგორი ჯვარი. ეს ჯვარი არის ჩვენთვის დიდი პატივი და ასევე დიდი პასუხისგებლობა.